ბათუმში 119 საარჩევნო უბანია, მათ შორის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის ადაპტირებული მხოლოდ 53. 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნების შემდეგ შესაბამისი გარემო პირობები მხოლოდ 13 უბანზე მოეწყო. 79 საარჩევნო ოლქში სულ 232 შეშემოპირია აღრიცხული. როგორც ოლქის თავმჯდომარე ამბობს, იმ შენობებზე, სადაც პანდუსი არ არის, მიმართვის შემთხვევაში ცესკო მოძრავ პანდუსებს დააყენებს. რამდენად ადაპტირებულია საარჩევნო გარემო რეგიონის სხვა მუნიციპალიტეტებში და გაუმჯობესდა თუ არა შეშემოპირთათვის საარჩევნო პროცესებში ჩართულობა. მარიამ ხაბაძე მუშაობს თემაზე და დეტალებს მათსეს მთავარ გამოშვებაში მისგან გავიგებთ. ბათუმის ოლქში საერთო ჯამში გვაქვს 19 საარჩევნო უბანი, აქედან 17 უბანი არის ჩაქვიდან შემოერთებული. საერთო ჯამში ადაპტირებული უბნები გვაქვს 53, ჩაქვის უბნები არის 7 ადაპტირებული. წეს გაორმაგდა ადაპტირებული უბნების რაოდენობა, ძალიან მახარებს ეს და შესაბამისად ვიმედოვნებ მომავალში კიდევ უფრო მეტი გვექნება. იმ უბნებზე, სადაც გვექნება ჩვენ მონაცემები, რომ გვეყოლება შეზღუდულ შესაძლებლობის მქონე პირები, აუცილებლად გვექნება შესაბამისი კაბინები, მათთვის ხელსაყრელი და უფრო მოსახერხებელი.